გამარჯობათ. როგორ ხართ მეგობრებო? ეს არის 10 სექტემბერი და დაიწყო სწავლა. დავტოვე ელენე. ხა მივდივარ სამსახურში. მე ისეთნაირი გაწყობა ქონდა, თითქოს პირველ კლასში მიდიოდა. დარჩენა არ უნდოდა. შემოვსებინეს რაღაც ფურცელი, რომ მარტო იulis ხოლმეო და ჩემთვისაც გამატანის, რომ უნდა შეავსოს ეს ფურცელი და ხელი უნდა მოაწეროს. მე განწყობა მაქვს ამაღლებული, იმიტომ რომ სახლში არ იჯდება. ანუ საღამოობით კი გადიოდა ხოლმე ველოსიპედით თავისთვის, მაგრამ მეგობრებთან ერთად არა. დაკავებული იქნება სულ. ხოლმე მე და ანასტასიასაც გვეწყება სკოლა. მეც ჩავეწერე ენის კურსებზე. სადაც ანასტასია ისწავლის, იქ მექნება მეც. გაკვეთილები იქ ჩამიტარდება. ხო და ეხლა სამსახურში უნდა ვუთხრა, რომ ანუ პომერიჯოებზე ვერ ვიბლი. იმიტომ რომ პომერიჯოზე იწყება ჩვენი სწავლა. ხო და ანუ რა სიტყვის რას მეტყვიან ძალიან მაინტერესებს. ესეც უთხარ, გუშინაც უთხარი, რომ შეიძლება ხვალ დამოგვიანდეს თქო ელენეს მიუყვებით თქო სკოლაში და ძალიან ბედნიერი სახე ქონდა, უიო ძალიან კაიაო და არ არისო კაცო პრობლემაო. თუ დაგაგვიანდებაო. არაფერის არ მაგვიანდება. თავის დროზე მივდივარ. 5 წუთზე მეტხანს არ გამაჩერეს სკოლაში. ის კი არა ელენე რომ მიდიოდა კლასში რომ შედიოდა უკან. გავეკიდე და ელენე მეთქი. გაიღიმი არ იყო მოწყედილი. განწყობა აიმაღლა და უკან გამომეკიდა სასწავლო ნაწილი. სენიორა გამოდიო რა, აღარ შეიძლებაო. ხო და თან ხომ ეძახდა სენიორაო გამოდიო და ახლა ხელი მომიწერეო მეთქი. დავარღვიე რამე და მაგაზე მაწერინებს. მე რო ამიხსნა რომ ეს იმისთვის არისო რა, ანუ დამოუკიდებლად მოვა სკოლაში და დამოუკიდებლად წავაო რა. მაგაზე უნდა მოგვიწერო ხელიო. კი ბატონო. შევავსე მონაცემები. ჩემი ელენესი და მოუწერე ხელი. ესე იგი 15 წუთის წინ დაგენახათ აქ როგორი აჟიოტაჟი იყო მთელ ქუჩებში და ეხლა ისეთი სიწყნარია. კაცშვილი აღარ დაწინდეს. დაიწყო სკოლა. გაისტუმრეს ბავშვები სკოლაში. აქაურებს უფრო აქვთ მომენტი, რომ უნდა თქო დროულად შეიყვანონ ბავშვი სკოლაში, იმიტომ რომ ყველა ისეთ სამსახურში მუშაობს, რომ ბავშვის დამტოვებელი არ ყავთ ხოლმე უმეტესად რა. და ბედნიერები არიან მშობლები. ბავშვების რა მოგახსენოთ. ისეთ ცხელა რაღაცა ინესტიანი სიცხეა. ნოტიო ამინდია. არ წვიმს. წვიმოს კიდე გავიგებდი და რო არ წვიმს. იაცაზე მოვიდი. აქ მშობლების შეკარება აქვს სკოლა მედიასთან. არა, მედია არა. აქ უფრო დაბალი საფეხურის სკოლა მედიაში არა. მე ჩავწერ ერთი ელენეს გამოვკითხავ როგორ ჩაიარა პირველმა დღემ და ისიც დავამატებ. ძალიან ცხელა დილი და ძალიან ცხელა. მე კი ვიყავი ესე სკოლის მოსწავლეები გამოვწოვე.
თეთრი მაისურით და შავი შარვალით. მოკლედ მეგობრებო, მოვედი სახლში. მე ხო ხიფათა ვარ. სამსახურიდან რო გამოვდიოდი, სამსახურში ტელეფონი არ მაქვს რა, არ ვიჭერ ხოლმე და თან ტელეფონს სკროლავდი და თან ისე გამოვედი რა. და მოკლედ სახლიდან რო გამოვედი, მე აივანზე ჩამოსასვლელი 1-5 საფეხური აქვს რა. მეგონა რომ მეთქი ბოლო საფეხური უკვე ჩავიდგა, თან ტელეფონს სკროლავდი და ფეხი გადამიბრუნდა, აი მე მეგონა რომ მომტყდა ისე ცუდად მომყვა კოჩში. დავჯექი მე 1-5 წუთი, ანუ ძლივს მოსული, ერთი გული ისე ცუდად გამიხდა. სახლში მოვედი, აი რა ვიცი, წვალებით. ეხლა გავხეხე და გახეხილი კარტოფილი დავიდე. ადრე მახსოვს რომ ძალიან ხშირად მიბრუნდებოდა ხოლმე ფეხი და გახეხილ კარტოფილს ვიდებდი ხოლმე რა და ოდნავ გაყუჩებული მაქვს, ძალიან არ მტკივა და ვნახოთ ერთ საღამომდე როგორ მექნება. მოკლედ ელენი არ არის ძალიან კამაყოფილი. უკმაყოფილო დამხვდა. კლასელებიც არ არის კმაყოფილი, რომ ვითომ არ მომესალმნენო და მე შენ მიესალმე თქო და არაო და ანუ შენგანაც ალბათ ელოდებოდნენ რომ პირველი მიესალმებოდი თქო რა და მეძალება ეხლა რომ გადამიყვანე სხვა კლასშიო. მაგრამ არავითარ შემთხვევაში დარჩება იგივე კლასში, სადაც არის. ანთე კლასთან ერთად მინდაო რა. ანთე კლასთან ერთად რო იყოს კლასში, მე ვფიქრობ, რომ უფრო მოდუნებული ექნება ყურადღება და უფრო მეტად, ანუ იჯორავებენ, ილაპარაკებენ და დრო ისე გავა ვერ გაიგებენ გაკვეთილის არს. და ასე გადავწყვიტე, 4 გაკვეთილი უტარდებათ, ეს კვირა ჩაუტარდებათ 4 გაკვეთილი 12 საათზე დაუმთავრდათ და ორშაბათიდან ექნებათ სრული 9. დღეს მოვიდა ანასტასიას თემუს ამანათი, რომელიც დამახვედრა გაბრდღვნილი უკვე. დაგათვალიერებინა, ვეღარ მოითმინა. დღეს მე აღარ დამელოდა და განახებთ რეები ქონდა გამოწერილი. ეს ერთი ბრელოკებიც აქვს გამოწერილი. ეს ერთი ბრელოკი ამოიყო. ამაში მომეხმარე, ხოლო გუნდება. მე ჩაყოლობა ანაგეთ. ეს ერთი ბრელოკი. ეს მეორე რომელსაც ამოვიღებ. და სკოლი უყურე. შენ ამოგებული დამახვედრა ხოლმე. ეს მეორე საყვარლობა მოიცადე. როგორ დავჭირე დავჭირე. ელენესი ჩანთაზე უკეთ. ეს მეორე საყვარლობა. მე განაირეთ მიჭირე ისე. მე. ელენესი ნახე ჩანთაზე უკეთ. ჩანთაზე. და მე თავის ჩანთას გავუკეთა უკვე. ეს საყვარლობა. დღეს რჩხილი ამჯურა. ხვალ მივდივარ გასაკეთებლად, ჩაწერილი ვარ ხვალ. ეს რა პაწკუნესა, საყურაებია? ეს უკვე ნახო. ნახეთ რა საყვარლობა. რა საყვარლობა? საერთოდ არ არის საყვარლობა. მეთქი Hello Kitty-ია. ჩვენ ჩხები არ არის საყვარლობა. მომდევნო და მამალი გამიხსენი მე გენები რა ეს უიცვაია ყეცემა ვაუ ეს ავტომატირა ფენომენია ვერ ხვდები ესეთი ხარ ან კარგად მომიქცი თორე გესრები მეშიაშინო ეგენ მოჭის ეს მომენტელს გამოვიწერე ვერქენ ეს თანამდე პერიკუთი გამოწერე. ანუ ეს იდეაში გამოიწერა, რომ ანუ გააფორმოს ანუ ჩანთა. სასარჭობები აქვს რა, ეს წინები. ანუ ჩანთა უნდა გაიფორმებინა და წებოს ვიყიდი და წებოთ დავადი. ნუ არ გამოუვიდა. მე მივეხმარე ფიქრე სამისნიერი არა მაქვს. 2 წელი შეკრა ეს გამოიწერა.
გული მაქვს გაწვრილებული ტკივილისგან. მაგრამ ეხლა ის ძალიან აღარ მტკივა როგორც გზაში. ესეთი მაისური ანასტასია თავისთვის სულ სად არის? მხარზე გადმოგდებული. როგორც ყოველთვის. ოკეი. ეს ვისია. მეორე მაისური ანასტასიას. რომელიც დიდი ჩამოვიდა როგორც ყოველთვის. ანუ დიდი არის სიგრე ხო, სიგრძე აქვს მანჩიო, მაგრამ მე არ მომწონს ეს სმაილი. ანუ ვამპირია თუ რა არის კბილები რა თემაა? ეცნობა ეგ არის. ვაშერა. ვამპირი ვარ. უნდა გიკაბინო. ელენის სპორტული შარვალი. აი რომლის ხანახით როგორია ეს თავისუფალია და აი ხარისხი არის იდეალური ან მატერია მომწონს ძალიან იმედია სპორტზე ანუ ელასტიკებს არ იცმევს და ანუ სპორტისთვის უნდა რომ ეს სპორტული შარვალი გამოიწერა და მაგიტომ მოიწერა რა და ნახოთ თუ მისე მინუსებას რო ჩაიცოს და ესეც ელენის მაისური ანუ ხვდებით ესენი ისევ ბავშვები არიან მაგრამ ყველა ეს ოთხივე მატერია ანუ იდეალური ანუ სინთეტიკა არ არის არც ერთი რაც მთავარია გამომიშნელოვანია სინთეტიკა არ არის არც ერთი ესენი ყოდეთი მოკლედ კმაყოფილები არიან ბავშვები მეც კმაყოფილი ვარ რადგან ბავშვებიც კმაყოფილები არიან მე იმედია გადავრჩები და ანუ საღამომდე გულმა უგურცნო ალბათ დღეს მითხრა რომ პომერიჯოზე არ მოხვიდეო და საღამოდი მოდი ჩვეულებრივათო და საღამომდე იმედია რომ ანუ ფეხი ოდნავ ჩამიცხება თან დამისივდა ძალიან იმედი მაქვს რომ გადავრჩები ხვალიდან ბევრი სიარულები მიწევს თან და ნახოთ რა იქნება უკვე 800 ვართ ძალიან მიხარია რომ ვიზრდებით და დიდი მადლობა ყველას ვინც გამომიწერეთ გაკოცეთ ბევრი ცოტა გული მიწრულდება მაგრამ ნიჩევო უნდა გავუძლო გაკოცეთ დროებით და გემშვიდობებით მეგობრებო